მოგესალმებით ყველას ჩემო მეგობრებო. დაახლოებით 7 თვის უკან მქონდა ვიდეო დადებული, გადავიღე. შეიხებოდა ერთ საიტს, რომელსაც ქვია Gram Free. ანუ ერთ რაღაცას გეტყვით, რომ ამ საიტზე ანუ მეგონა რომ ფულს იხდიდა და დარწმუნებული არ ვიყავ იხდიდა თუ არა ეს ფულს. ყველას წინასწარ გეუბნებით, რომ მსგავს სისულელეებში არ დახარჯოთ დრო და ენერგია, ჩემო მეგობრებო, თებო, ძმებო და პატარებო. ვინც არ უნდა შემოვიდეს და ანუ ვინც მოისმენს ამას, გირჩევთ ყველას, რომ მსგავს სისულელეებს შეეშვათ. ეს ერთი. და რატო გეუბნებით ამ ყველაფერს, აუცილებლად გეტყვით ამ ვიდეოში. მოკლედ, დაახლოებით 7 თვის უკან ნახე მსგავსი რეკლამა, რომელიცაა ჯგუფში, რომ თქვა ონლაინში შეგიძლია ფული შოვნა, რომ ესა ანუ Gram Free ესეთი საიტი იხდის ფულს, დაინტერესდი და უბრალოდ შევედი და მეც დავიწყე მუშაობა, ასე რომ თქვა, ვინც იცის და ვინც არ იცის. ვინც იცის, მიხვდება ან ეს smart კონტრაქტები, რაღაცა რეფერალების მოზიდვა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ ქულებს გიმატებს. ეხა მე გეტყვით რა მომივიდა. ამ ჯერ პირველი ბოდიში, იმიტომ რომ ამდენი ხანი გამეწალა და ვიდეო ვერ დავდე. იმიტომ რომ დაახლოებით 2 თვეა, რომ ეს საიტი იყო გათიშული. 500 გრამზე, ან ძალიან ცოტა ხარ მეკლა, რომ 500 გრამამდე ავსულებავი. და ანუ როცა შევედი და როცა დაიწყო ამ საიტმა მუშაობა, ისევ აღდგა რაღაც თვითონ რაღაცა პრობლემა ჰქონდათ და რაღაცებს ასწორებდნენ. ანუ შევედი და ვხედავ, რომ ბალანსზე მიზის 167.3 გრამი. ანუ თუ გამოჩდება, არ ვიცი, მაგრამ ერთი წამი ანუ ესე თუ შეხედავთ, ერთი წამი ვერ გამოვაჩენ. მაიცა. აი ესეც უნდა ჩანს ბუდიში, მაგრამ 167.3, აი საიტია, თუ ხედავთ Gram Free. ნუ მოკლედ, ვინც იცის, მოკლედ ამ საიტზე არავინ არ იფიქროს, რომ შეუძლია ესე ადვილად რაღაცა ფული იშოვოს, თან ბევრი იშოვოს. დაახლოებით ეს ისეთ სისტემა, როგორ ანუ პირამიდას მსგავსი, ანუ რეფერალები და მოზიდვა და უფრო მეტი ქულაგი რიცხება და მსგავსი სისურელე. ეხლა წარმოვიდგინე, 7 თვე ძალიან დიდი დროა. ანუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სისურელე ვქენი, რომ ამაში მე ძალიან მნიშვნელოვანი დრო დავკარგე. ნუ ერთ თემას ანუ მაინც ვაბათილებ, რომ ღმერთო ყველას გვაშოროთ და ეს კორონა რო იყო, მაინც ეხა სახში დავჯექი, სამწუხაროდ ვეღარ მუშაობ ბოდიში და მაინც ეხა დრო მაქვს, მეთქი რა ვაკეთო და გამოვწდი, მართლა არის თუ არა ესეთი თემა, რომ რაღაცა მეც რაღაცა ჩემი რაღაცა მაინც გავაკეთო. ხო ხვდები და ამიტომ ყველა გირჩევთ მეგობრულად, ძმაკაცურად, დებს და ძმებს შემოგვივლე, ვინც იქნება და პატარებს, რა თქმა უნდა, პირველი ჩემი გულიანი რჩევა იქნება, რომ ესეთ მსგავს სისულელებს არ დაუჯეროთ და არ შეხვიდეთ და არ დარეგისტრირდეთ. მადლობა ყურადღებისთვის, ანუ ჯერ არ გეშვიდობებთ, ანუ კიდე ბევრი მაქვს სათქმელი, მაგრამ ბოდიში. ნუ მოკლედ, აი ამ ყველაფერს გეტყვით, რომ არ დახარჯოთ მსგავსი სულელებში დრო და ენერგია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თუ მომცემთ სტიმულს და თუ მსგავსი ვიდეოები დაგაინტერესებთ, ან რომელიღაცა საიტის რაღაც შემოწმება გინდათ, ან უბრალოდ რაღაცა მსგავსი თემა იქნება, მე უბრალოდ ვნახავ,
შევამოწყებ, ანუ სიტყვაზე გავსინჯავ როგორი რაღაცაა და გეტყვით არ თუ არა ის ღირს თუ არა ამაში დროის კარგვა. ჩემთვის ეს იყო მართლა აი ძალიან ცუდი გამოცდილება მივიღე და ყველას გიჩვენებთ რომ მსგავს თემებს თავიდან ებოთ რა. რავი, ჩემი გულიანი და მეგობრული რჩევა და თქვენ გადაწყვიტავთ მე ახლა რა თქმა უნდა და თუ გამოიწერ ჩემ არხს მადლობელი ვიქნები, მადლობას გიხდი. ანუ თუ არ გამოიწერ შენი საქმე შენიცი და მაინც მადლობა რომ იყურე და მომისმინე. არც იმას არ ვთხოვ ვიღაც ვინც არ უნდა იყო შენ ჩემო მეგობარო, ჩემო კარგო ადამიანო, რომ გინდა თუ არა დამე ლაიქი და ლაიქები მოხდო და რაღაცა არ მინდა. შენება იქნება თუ მოგწონს და ლაიქებს თუ გინდა გამოიწერ ხო ხდები და ну ალბათ ვეცდები რომ რაღაცა გავსტრიმო რაღაცები, ალბათ ახლა ვეცდები რაღაც რა თამაშებსაც შეჯერობით ეს მიკაჩავს ასე რომ ვთქვა. და ნახოთ როგორ გამოვა, რამდენი გამოხმაურება იქნება ჩემ არხს. რამდენი მეტყვის რო ვთქვა რაღაცა თამაში გასტრიმე ან რაღაცა ვიდეოებს დავდებ, რაღაც მუსიკებს დავდებ და ასე შემდეგ. თუ მოგწონს მსგავსი რაღაცები და მუსიკა გიყვარს, მითხარი და შევეცდები ის მუსიკა გავაკეთო და დაგიდო და შენ მოუსმინო ან რაღაცა მსგავსი. ჩელენჯებს რაც შეიძლება და ეს წარებ, ანუ რაც მაგას შეიძლება მე წარებს ვერიდები, სიმართლე გითხრა. ანუ და ნახოთ რამდენად გაუძლებ თქვა შეიძლება. ანუ ეხლა ზოგი იუთუბერი მაგრამ ახლა ისეთი რაღაცა ანუ თქვა ჩიფსი გასინჯა, თხილი გასინჯა, თქვა რაღაცები მე რასაც უყურე, მართლა ვაღიარებ იმ ადამიანს. ძმას ვენაცვალი ადამიანია, ძალიან კაი ადამიანია. თუ ნახავს მაგის გამომწერი ვარ და სალამი აქედან. ჯანმრთელობას უსურვებ, კარგად ყოფნას უსურვებ. და რა ვიცი, თქვენს ყველას ჯანმრთელობას. კარგად ყოფნას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ თქვენ და თქვენ ოჯახებს. ალბათ თქვენიცით. და ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა ყურადღებისთვის.